მოგესალმებით. დღეს მინდა მოვამზადოთ ყველასთვის საყვარელი ბურგერის ყველი სოუსი. ამისათვის კი ჩვენ დაგვჭირდება რძე, ფქვილი, კარაქი და ჩედარის ფირფიტები. ზუსტ რაოდენობას აღწერაში მივუთითებ. ასევე თუ გექნებათ ჩედარის ყველი, ცოტა 50 გრამი გახეხილი, ძალიან მოუხდება. ეხლა კი შევუდგეთ უშუალოდ მომზადებას. პირველ რიგში ბოლომდე გავალღოთ კარაქი და შემდეგ ეტაპობრივად ნელ-ნელა დავუმატოთ ფქვილი. მოურიოთ კარგად, სანამ ერთგვაროვან მასას არ მივიღებთ. ხო, კიდევ ეს სოუსი თქვენ შეგიძლიათ ასევე როგორც ბურგერში გამოიყენოთ, ასევე პასტებს უხდება ძალიან. შემდეგ უკვე დავასხათ რძე და მოურიოთ კარგად კორკოშელები, რომ არ გაიკეთოს. თუ გაიკეთებს, შეგვიძლია ბლენდერი მივახმაროთ ასეთ შემთხვევაში. შემდეგ უკვე, როდესაც კარგად გაცხელდება, დავუმატოთ ნელ-ნელა ჩედარის ფირფიტები და ვურიოთ სწრაფად, რომ კარგად დაიშალოს და გახდეს ერთი მასა. აი ასე გემრიელად გამოიყურება უკვე ჩვენი მზა ყველის სოუსი. ეხლა კი შეგვიძლია ავაწყოთ ჩვენი ბურგერი.